ნახევარკუნძულზე აღმოცენდა ახალი რელიგია ისლამი. ისლამის დასაწყისად მიჩნეულია 610 წელი. 622 წელს კი შეიქმნა არაბთა სახალიფო, რომელმაც არა მარტო ახლო აღმოსავლეთში, არამედ გაცილებით ვრცელ ტერიტორიაზე მნიშვნელოვანი ცვლილებები გამოიწვია. არაბებმა მალევე დაიკავეს სირია, პალესტინა, ირანი, ბიზანტიის აღმოსავლური პროვინციები და სამხრეთ კავკასია. ისინი საქართველოს ტერიტორიაზე პირველად 643-645 წლებში შემოიჭრნენ, მაგრამ ამ ლაშქრობას არავითარი პოლიტიკური შედეგი არ მოჰყოლია. თუმცა ძალიან მალე, ირანსა და სომხეთის მთლიანად დამორჩილების შემდეგ, 644-645 წლებში საქართველოზე გამოილაშქრა არაბმა სარდალმა ჰაბიბ იბნ მასლამამ და ქართლი დაიმორჩილა. მიუხედავად ამისა, ქართველი მართველები მუდმივად იბრძოდნენ დამოუკიდებლობისათვის და ყოველ ხელსაყრელ მომენტში ცდილობდნენ თავი დაეხსნათ არაბთა ბატონობისა თუ გავლენისაგან. ხმელური წინააღმდეგობის გამო არაბების მიერ საქართველოს დაპყრობა დამორჩილების პროცესი თითქმის მთელი საუკუნე გაგრძელდა. ამ პროცესის დასასრულებლად საქართველო არაერთ არაბ დამპყრობელს დაულაშქრავს. მათ შორის გამოსარჩევია მურვან იბნ მუჰამედი, იგივე მურვან ყრუ. მემატიანე მის შემოსევას ასე აღწერს: იქმნა მას ჟამსა გარყონილ ქვეყანა ქართლისა, სომხითისა და რანისა და არღარა იპოვებოდა ნაშენები, არცა საჭამადი კაცთა და პირუტყვთა ყოვლადვე. მოვლოყრომ, მთელი კავკასია დაიპყრო, დარუბანდისა და დარიალის კარნი, დაანგრია ყველა ქალაქი და ქართლის უმრავლესი ციხეები. ციმაგრენი ეგრისისა და ციხე სამზღუდე, რომელიც არის ციხე გოჯი, ქართლის ცხოვრება. მეშვიდე საუკუნის ბოლოსთვის ძლევამოსილმა არაბთა სახალიფომ თანდათან დასუსტება დაიწყო. შიდა პოლიტიკური არეულობის გარდა, დაპყრობილი ხალხებიც ყველანაირად ცდილობდნენ მოეშორებინათ დამპყრობელთა უხელი. ხალიფატის შესუსტება საქართველოს მაშინდელმა პოლიტიკურმა ელიტამაც კარგად გამოიყენა. მე-19 საუკუნეების მიჯნაზე საქართველოში წარმოიშვა რამდენიმე დამოუკიდებელი ფეოდალური სამეფო სამთავრო: აფხაზეთის, ტაო-კლარჯეთის, ქართლის, კახეთისა და ჰერეთის სამეფოები. ამ ქართულ სახელმწიფოებს შორის არსებობდა მურვანყრუს მიერ დაარსებული თბილისის საამირო, რომელსაც არსებობის დღეებს ქართველებს შორის ქიშპობა უხანძლივებდა. ხუთივე რეგიონში ჩამოყალიბდა დამოუკიდებელი ქართული სახელმწიფოები და ხუთივე მათგანმა დაიწყო ბრძოლა საქართველოს ტერიტორიაზე ძალაუფლების მოპოვებისთვის. განსაკუთრებულ წარმატებებს აფხაზეთის და ტაო-კლარჯეთის სამეფოებმა მიაღწიეს. რამდენიმე საუკუნის განმავლობაში ეს სამეფოები ერთმანეთს მტრობდნენ. ყოველ მათგანს სურდა საქართველოს მთელი ტერიტორია თავისი დროშის ქვეშ გაერთიანებინა. ამიტომაც საჭირო ხდებოდა გადამჭრელი ზომების მიღება ქვეყნის უსისხლოდ გაერთიანებისთვის. საქართველოს ისტორიას მისი ხანგრძლივი არსებობის მანძილზე მუდმივად ახლავს ქართული ქვეყნების ერთ სახელმწიფოდ გაერთიანებისაკენ სწრაფვა. ქართულ საზოგადოებაში ყოველთვის არსებობდა ქვეყნის ერთიანობის შეგნება და საერთო სახელმწიფოებრივი აზროვნება. მაგრამ ძნელი სათქმელია, თუ როგორ განვითარდებოდა მოვლენები საქართველოში მე-11 საუკუნეების მიჯნაზე, რომ არა ერთი პიროვნება. პიროვნება, რომლის შესახებაც მემატიანეების სამწუხაროდ მეტად მწირ ინფორმაციას გვაწვდიან. პიროვნება, რომელმაც ძალიან მნიშვნელოვანი როლი ითამაშა საქართველოს გაერთიანების საქმეში და რომლის გარეშეც შესაძლოა ყველაფერი სულ სხვანაირად წარმართულიყო. იოანე მარუშიძე, კაცი ძლიერი და ერმრავალი, ასე მოიხსენიებს მას მატიანე ქართლისაი. სწორედ ეს კაცი იყო ქართლის ერისთავი მე-10 საუკუნის 70-იან წლებში. განუზომელია მისი დამსახურება საქართველოს გაერთიანების საქმეში. სწორედ მან შეიმუშავა კონკრეტული გეგმა, რომლითაც ბაგრატ ბაგრატიონის სამი სამეფოს მემკვიდრე ცხადდებოდა. ამ სწორმა პოლიტიკურმა ნაბიჯმა მთლიანად შეცვალა მთელი ქვეყნის ბედი. ბაგრატი იყო ქართველთა მეფის გურგენიშვილი, აფხაზეთის მეფის უშვილო თეოდოსის დისწული და ტაოს მეფის დავით მესამე კურაპალატის შვილობილი. საქართველოს სამეფოს გაერთიანების პროცესს ხელსაყრელი ვითარება შეუქმნა საერთაშორისო პოლიტიკურმა მდგომარეობამაც. იმპერიული ვნებებით შეპყრობილ ბიზანტიასა და არაბთა ხალიფატს სერიოზული პრობლემები შეექმნათ.
ეროვნულ განმანთავისუფლებელმა ბრძოლებმა კიდევ უფრო შეარყია არაბთა სახალიფოს ფინანსური, სოციალური, პოლიტიკური და სამხედრო სიძლიერე, რამაც ერთდროს უძლიერესი და უმდიდრესი სახელმწიფოს დაშლა გამოიწვია. ბიზანტიას კი მუდმივი შიდა ბრძოლები, საიმპერატორო ხელისუფლების ხშირი ცვლა და მეზობელი მომთაბარე ტომების შემოსევები ხელს უშლიდა საქართველოს საქმეებში აქტიურად ჩარეულიყო. ბაგრატ მესამე მამით ქართველთა მეფის შთამომავალი იყო. დედის მხრით კი ის აფხაზთა მეფეების მემკვიდრედ ითვლებოდა. უსინათლო მეფე თევდოსის კი შთამომავლობა არ ჰყავდა და ამგვარად ერთადერთი პირი, რომელსაც იურიდიულადაც უფლება ჰქონდა აღმოსავლეთისა და დასავლეთ საქართველოს სამეფოები გაერთიანებინა, მართლაც მხოლოდ ბაგრატ მესამე იყო. წელს ბაგრატის სამი სამეფოს ერთპიროვნული მმართველი ხდება. მისი მიზანი დაშლილი ქვეყნის გაერთიანება იყო. ამისთვის ის არაფერს არ ზოგავდა. ტახტზე ასვლიდან მალევე ლაშქრობის დაწყება ბრძანა კახეთისა და ჰერეთის სამეფოების წინააღმდეგ. საბოლოოდ ორწლიანი ომის შედეგად 1100 წელს ბაგრატ მესამემ დაასრულა ფეოდალური საქართველოს გაერთიანების ძირითადი ეტაპი. მეფე ზოგჯერ სამეფოს ინტერესებისთვის იძულებული ხდებოდა უკიდურესი ზომებისთვის მიემართა. მან თავისი ნათესავები, შავშეთისა და კლარჯეთის ბაგრატიონთა შტოშთამომავლები, სუმბატი და გურგენი, რომლებიც სამეფო ხელისუფლებას არ ემორჩილებოდნენ, ბაგრატმა ვითომ შერიგების მიზნით სადარბაზოდ მიიწვია ფანასკერტში. მეფემ ისინი იქვე შეიპყრო და მთოგვის ციხეში გამოკეტა, სადაც ისინი გარდაიცვალნენ. მათი სამფლობელოები კი ბაგრატ მეფემ სამეფო შემოუერთა. ამგვარად ბაგრატ მეფემ თითქმის მთელი საქართველო გააერთიანა. მისი გავლენის მიღმა მხოლოდ თბილისის საამირო რჩებოდა. ბაგრატ მესამის მეფობის პერიოდში დაწინაურდა ქართული კულტურა. მის დროს აგებულ იქნა ქართული ხუროთმოძღვრების ისეთი დიდებული ძეგლები, როგორებიცაა ბედიის მონასტერი, ნიკორწმინდა, მოწამეთა. მათგან აღსანიშნავია ბაგრატის ტაძარი ქუთაისში, რომლის მშენებლობაც 1003 წელს დასრულდა. მისი კურთხევა იმ ეპოქის მნიშვნელოვან მოვლენად იქცა. მეფემ წარჩინებული სტუმრები საზღვარგარეთიდანაც მოიწვია. ბაგრატის ტაძარი საქართველოს ერთიანობის სიმბოლოდ იქცა. აგრეთვე მისი მეფობის პერიოდშივე დაიწყო სვეტიცხოვლის ტაძრის მშენებლობა. ქართული დიპლომატიის ერთი საოცარი ფაქტი სუსტად ბაგრატ მესამეს უკავშირდება. მისივე მოჭრილ მონეტას ერთი მხრიდან არაბულად აწერია: არა არც ღმერთი გარდა ალაჰისა და მუჰამედი მისი მოციქულია. ამ მონეტას მეორე მხრიდან ქართულად აწერია: ქრისტია დიდე, ბაგრატ აფხაზთა მეფე. იშვიათად თუ შევხვდებით მსოფლიო ისტორიაში ისლამისა და ქრისტიანობის ჰარმონიზების ისეთ პრეცედენტებს, როგორიც ქართლში. ფეოდალური საქართველოს პირველი მეფე 1014 წელს გარდაიცვალა. მისი მართველობის ეპოქაში დაწინაურდა ყველა ძირითადი დარგი, განვითარდა სოფლის მეურნეობა, ვაჭრობა, დაწინაურდა ქართული ხუროთმოძღვრება. ბაგრატის დაწყებული საქართველოს გაერთიანების პროცესი კი დავით მეოთხემ 1022 წელს დაასრულა, როდესაც თბილისის საამირო ერთიან საქართველოს შემოუერთა. ბაგრატ მეფე იწოდება მეფე აფხაზთა, ქართველთა, რანთა და კახთა კურაპალატი. მისმა მტკიცე ხასიათმა, ბრძნულმა და წინდახედულმა მართველობამ, ვაჟკაცურმა გულადობამ და შორს მჭვრეტმა პოლიტიკამ საქართველო გააერთიანა და მის ძლიერებას საფუძველი ჩაუყარა.